Ești problema, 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 ești Mapatiet, magram membgoniro, zalian, zalian, mișonie, tundas, ganui, tareguri, colegamul Silviuskoni, adamien, mistuis, amadamien, zalian, betri, tonat, șișan, poși, ez martiri, ceșmari, tebebi, bauit, zleba, da, șișan, poși, arțuit, citriti, șeo, pasot, rasfoket, epis, cargie, tu are rascat. Tema e loc, argi producti, arăt, medel, așa, ase, șeo, tahtit. Tot ideea este că Israelul este foarte provisor, cu zalii în moglet, are febrile concret, o dată în aplicație, în rame produs, în reclamă, în posters, este febrile zogadat, ragați carpi și checkmas. Ragați carpi, gulisco, bimestrom, are sașleli, marlam, are eseti sașleli. Romelic, ce înghează, dar este argi sașle. Ezeti utlinițe, rogorare, ca tu. Tamagrzele beliți, da, are și esetiți. Romelic, are și ce înghează, argi damagrzele beli. Ezeti ciustiți, ar se gops, dar este eseti ciustiți. Romelic, oribem hritan și ghizuia și opeșica, s-a zis de rugat modihar, ar tu alop și emotrile Promagari, cum au urmărit creda? Are și acești videouri golbi, muzicauri videouri, locuri să se OK Go, da, are și acești muzicauri golbi. Cârgi romani. Cârgi romani. O, eșpan creiai, să cai pora gătse, să cai po, ciao simitoro, zahăcșișent coșii. Asobit, albatu cu clienta în comia, da, asobit ce le va urtie toba, dar și șant hoși sa ca tot și ai spune briefi, își vește se, rame sa ca ipo ca guichete. Am dom, și eu ageam, ia se poate scarbi producti, și eu ageam, da, să te-au răbit, plus sa ca ipo ravați. Deci ele va ipo sașeli, ele va ipo muzica unui clipi, aplicația, startup-i, platforma, să și ele găsește. Iseu da iseu, ძალიან ძალიან მარტივ, ასე ვთქვათ, ანატომიაზე რო ჩამოვყალიბდეთ ყველა, რას ნიშნავს ეს საკაიფო რაღაც, ეს კარგი რაღაც და რა მისგან შედგება ეს. Საკაიფო რაღაც აუცილებლად უნდა შეიცავდეს კარგ იდეას. Ანუ იდეა არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, იდეა არის საიდანაც იწყება ყველაფერი, ასე ვთქვათ, სული nebismieri cargi ახალი produs. Da, მეორე არის cargat განხორციელება ამიტომ. Ar martivat nebismieri cargi produsi, შედგება მარტივი ideisgan, da, არის cargat განხორციელებული ეს მარტივი ideea. Ideea ჩავშალოთ და თქვათ რასნიშნავს კარგი ideea. Ესეც რაღაცა ესეთი დილემა არის ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც რაღაცას აკეთებს. ხშირ შემთხვევაში რაღაცა ჩვენ თავის და ჩვენი იდეის სიყვარულში ვართ ჩავარდნილები და ყველაფერი ჩვენ თავში მოდის გონია რომ კარგია. Მაგრამ ხშირ შემთხვევაში ვცდებით სამწუხაროდ. Მაგრამ ესეც რომ რაღაცა დავახარისხოთ ასე თქვათ რას ნიშნავს კარგი იდეა? Ჩემი აზრით არის ძირითადად სამი კატეგორია, ასე ვთქვათ, რასაც უნდა პასუხობდეს კარგი იდეა. Ეს შეიძლება იყოს სიახლე. ეს არის ასე ვთქვათ ერთი მიმართულება. Მაგალითად საშლელი, რომელიც ნახეთ, ეგ იყო სიახლე. Ის არ იყო რაღაცა არაფერი არ გამოუგონებიათ,
არც შეიძლება უკეთესადაც არ შლის ისაშველი, მაგრამ ის არის სიახლე. ის თვითონ ფორმა, როგორც არის ეს საშველი. წარმოგიდგენი, ეს არის სიახლე და სიახლე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის დღეს. მით უმეტეს, როდესაც ასე მრავალფეროვანია ის ყველაფერი, რაც ჩვენ გარშემო არის. არის ძალიან დიდი არჩევანი ყველა მიმართულებით. ამიტომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა განსაკუთრებულს ახალს არ ქმნიდეთ, მაგრამ ადამიანი განებივრებულია, გათამამებულია, ამიტომ არის მომენტები, რა თქმა უნდა, ყველაფერზე არ ცნობდება, მაგრამ არის მომენტები, როდესაც ადამიანს უბრალოდ სიახლე ჭირდება. შეიძლება იგივენაირი იყოს ის ფეხსაცმელი, მოხერხებულობის თვალსაზრისით და ტიპის და ასე შემდეგ, მაგრამ უბრალოდ ჭირდება ახალი, იმიტომ რომ მომდეზრდა იმ ზონის ყურება. მეორე კატეგორია არის რაღაცის გაუმჯობესება. ანუ კარგი იდეა შეიძლება იყოს რაღაცის გაუმჯობესება. მაგალითად, ისევ ვთქვათ, ფეხსაცმელი, გამოვიგონოთ ისეთი ფეხსაცმელი, რომელიც უფრო ადვილად დავდივართ. ანუ შევქნათ მანქანა, რომელიც ნაკლებს წვავს. და ასე შემდეგ. იგივე ვთქვათ, საშლელი, რომელიც უკეთესად შლის და ასე შემდეგ. ანუ კარგი იდეა ასევე აქვს უფლება, რომ დაერქვას ისეთ იდეას, რომელიც რაღაცა არსებულს, რაღაცა უკვე ნანახს, ნაცნობს, აუმჯობესებს. მაგალითად, ფეისბუქი ჩემი აზრით იყო რაღაც გაუმჯობესება, ვთქვათ, იგივე MySpace-ის რაღაც პოპულარში იყო არსებული სოციალური ქსელი. არსებობდა, მაგრამ შექმნეს რაღაც უკეთესი. და მესამე კატეგორია არის გამოგონება. რა თქმა უნდა, გამოგონება ყველაზე ისეთი არის, ყველაზე ძინე კატეგორია, ასე ვთქვათ, ამ სამიდან ყოველთვის ძალიან დიდ უპირატესობას ვანიჭებს ჩვენ, როგორც ამ იდეის ავტორებს, თუ რაღაცას ვიგონებთ, თუ რაღაცას ამ გამოგონებაში ნიშნავს რაღაცა ახალის შექმნა. როგორიც იყო სიტყვაზე თავის დროზე ინტერნეტი, როგორიც იყო თავის დროზე, ვთქვათ, მანქანის შექმნა და რაღაც ახალი ტექნოლოგიების, ახალი ნოუ-ჰაუების და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ როდესაც რაღაცა ახალს ქნი, ის რაც ჯერ არ ყოფილა, რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი ის არის. ასე ვთქვათ, ბევრი მტკიცება მას უკვე აღარ ჭირდება, რომ მას აქვს არსებობის უფლება. ეს არის ძირითადად სამი კრიტერიუმი, თუ გინდა დუნებავთ, რაც ასე ვთქვათ, რაც კლასიფიკაციას უკეთებს იდეას, ის არის კარგი თუ ის არ არის კარგი. თუ იდეა არ არის ახალი, თუ იდეა არ არის სიახლე, უბრალოდ თუ იდეა არ არის რაღაცა გამოგონება, თუ იდეა არ არის რაღაცის გამოჯობესება, მაშინ პრინციპში ნაკლები მიზეზი გვაქვს, რომ გვეგონოს, რომ ჩვენი იდეა არის კარგი. საკაიფო განხორციელება. ხო, ყველა იდეა არის რაღაცა საწყისი, რაღაც ასე ვთქვათ, ხო, საწყისი წერტილი. მაგრამ ამ საწყის წერტილს, ამ სულს, სული ალბათ უფრო კარგი მეტაფორა, ამ სულს ჭირდება განხორციელება. ანუ იდეა თავის თავად, იდეა ჩვენ თავში, ბევრს არაფერს არ წარმოადგენს. ამ იდეას ჭირდება ხორჩესხმა. და ხორჩესხმა სამწუხაროდ ასევე ხშირ შემთხვევაში არ ხდება სწორედ. და ერთ-ერთი დიდი პრობლემა, თუნდაც სარეკლამო სფეროში, სადაც მე მუშაობდი და მქონდა გამოცდილება, ძალიან ხშირია ეს შემთხვევა, როდესაც გვაქვს ძალიან კარგი იდეა სცენარისთვის, კარგი იდეა რაღაც ფეისბუქი რეკლამისთვის, ანუ ნებისმიერ პროდუქტისთვის, მაგრამ განხორციელების პროცესში ხვდებით, რომ ეს განხორციელება უკვე არ ემსახურება იმ იდეას. და მარტივი მაგალითი არის, როდესაც სიტყვაზე ეძახი რაღაცა იდეა გაქვს, სცენარის, თქვათ, ვიდეორგოლის, მაგრამ ის განხორციელება, რომელთაც, თქვათ, გადაიღო რეჟისორმა, შეასრულა გრაფიკოსმა და ასე შემდეგ, ამ განხორციელების პროცესში იდეა დაიკარგა. და ის, რაც ჩადე შენი სული, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტში, ამ განხორციელების ეტაპზე, დაიკარგა და აღარ ჩანს საერთოდ.
და თქვენ ალბათ ბევრს გაიხსენებთ ისეთ როლს, რომელიც ნახეთ და ვერ გაიგეთ რისი თქმა უნდა საერთოდ. ჩი შემთხვევაში რა თქმა უნდა ეგ არის თვითონ იდეის უარგისობის ბრალიც, მაგრამ უფრო მეტ შემთხვევაში ეს არის იმის ბრალი, რომ უბრალოდ განხორციელების პროცესში ის იდეა ვერ გატარდა, ის განხორციელება არ ემსახურებოდა თვითონ იმ იდეას. და მეორე კრიტერიუმი, როდის არის განხორციელება კარგი, არის ის კრიტერიუმი, თუ ეს განხორციელება არის ყველა დანარჩენი არსებული ვერსიებიდან საუკეთესო განხორციელება. და აქ არის ერთი უბრალოდ ესეთი მარტივი ჭეშმარიტება, რომ იდეა თავისი შინა არსით და თვისებით იდეა არის ერთი. იდეა თუ ხო, ანუ იდეა არის ერთი რაღაც უნიკალური, მაგრამ განხორციელება არის ფაქტიურად უსასრულო რაოდენობის განხორციელება, შეიძლება ქონდეს ერთი იდეა.